ვიწყებთ ფულიშოვნა CSGO ფაზზე, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო case opening site. ხო არ ღადაო ბიჭო, და სანამ ფულიშოვნას დავიწყებ ამ საიტზე, მანამდე გეტყვით რომ თუ გადახოთ აღწერაშდებარე ლინკზე და გაივლით რეგისტრაციას ჩემი პრომოკოდით დიდი ასოებით ამიკო ზარკუ, მიიღებთ უფასო кейის ბალანსზე, რომელსაც ეგრევე გახსნით და 10%-იან ბონუს თქვენს პირველივე დეპოზიტზე. უბრალოდ მე ახლა აქ ვერ ვაჭერ, რადგან ახლა ჩემი პრომოკოდია და მე თვითონ ხო ვერ ჩავთავ მაგას რა, და 1 დოლარი უდრის 1.5 coins და მე მაქვს ახლა 929 coin-ი, რაც საკმაოდ ბევრია შეხოთაშორის, და პირველი მოდი ახლა ჩვენი სეზონი გავხსნათ кейს ბათლით, რომელშიც როგორც ყოველთვის მემართლებს ხოლმე და ხო არ დაგაუწეს ვიდეოს ალეიქება და არხის გამოწერა. Ну ჯერჯერობით როგი, აი 36-იანი кай ბათლი არის, არც ისე ბევრია შეხოთაშორის ჩინით შესული. Давай. ცოტა ერთი უცნაურობა ის არის, რომ დოლარები რო არ წერია და სხვა ვალუტაში უყურებთ ყველაფერს, მაგრამ ну ეს რაღაც ამ საიტის განსხვავებულობაა და ოკეი, მიდი დავიწყოთ რა. რა მოხდა? უი. Ну პირველი кейსი მოგვიგეს, მეორეც მოგვიგეს სამწუხაროდ, მეოთხე кейსიც მოგვიგეს, არა 20-ით გავგვიგებენ თო 64-ით 45 წავაგეთ. Create for 36 მიდი ბოტებთან ერთად შევბეროთ, მიდი ბოტები დაემატა, მე არ მაქვს მომაგაზე პრობლემა და გეხვეწები, მიდი დაიწყო, ვიგებთ ძალიან კაი. Кейс батлში როგორც ყოველთვის მიმართლებს ხოლმე და ამჯერადაც გამიმართლებსაც ყველაზე მთავარია, მიდი. კაი ხარ, უბრალოდ მთლად ეხა დიდი სკინები ჩვენთან არ მოსულა, არა. წავაგიტო. ხადაო. დავედი ისე ბატლებში, სადაც აი 24-იანი არის კიდე, აგერ როგორ უნდა ბევრი кейსია და მეზარება ნახდათ. 30-იანი, გო. 1-1-ზე, მოდი, მოდი. Ну, აკაც ჯერჯერობით არ გაგვიმართლა, კიდევ ერთი. კიდევ არ გაგუმართლა. გადაო ბრა, იყო თო 22, ნუ თითქმის 15 დოლარიანი დაუგდოტებს. მე 9 დოლარიანი. შანსი აღარა მაქვს. ნუ სამწუხაროდ დღეს кейს ბატლში არ მიმართლებს და rato ვერ გავიგე. კაი რა, კაი რა. ოკეი, მოდი რაც CSGO ფასის არის кейსები, დაუბრუნდეთ кейსებს кейს ბატლში, როგორც ჩვენ სამათან მე არ მიმართლებს და გავხსნათ. მოდი აი ეს 20-იანი. არა, აი ყველაზე კარგად რომელი შეიძლება ეხა, რომ აი most wanted. ინდენა და რომწონს კაი, თან არ მინდა რომ აიზამეს ბევრი ფული დავხარჯო და აი ეს snow. მიდი. დარწმუნებული ვარ, ხა რაღაცას იჯიგრებ და გეხვეწები. ე, რაღაცა დააგდო. მაგინა 26-ი. დავაი, მიდი. მიდი, ანუ ჯანდაბასთან არ არის, მაგრამ ბრაცან ხო არ გადაო, ბრასაც ყიდოთ მაგაზემეც. პროფიტი გვაქვს ყოველ შემთხვევაში რა, 4K-ში უკვე ძალიან კაია. Ну, ак самцохавро дараფერი, პროფიტი არ გვაქვს. კიდევ ერთი. და დარწმუნებული ვარ, ხა ერთ დანას მაინც დააგდებს. მედი რა, ხო არ გადაო. დანა დააგდე რა. მედი შენ ამ საიტზე მიგდებ ხოლმე. რა кай ნახე? რა кай кейს და რა кай ხელთათფანა იყო გვერდით. ვა, ეს кейსები როგორ ხსენი? რაღაც პრიზი მაჩუკა. თეიქ, რა თქმა უნდა, ავიღოთ პრიზი. Open free one case. Ah, შეიძლება პრომოკოდის თემაში და ესე თქვენც გაჩუქებთ. One free case და ისტიაფერი. კაი, кейსებში კიდე მოვზნოთ, ეხლა რამე ცოტა ისეთი ეკო არ გვინდა, კომიკერო არ გვინდა. ესენი არ გვინდა. აი 70-იანი ერთი გავხსნათ, დავაი, მიდი ხეთქოთ ერთი. მიდი. ერთი რამე კაი და გემრიელი გამოუშვიც მურა, ნახე რა კაი რაღაცაზე გადადიო და ეს კი ახლა ლამაზი, მაგრამ რაში გვინდა სელ. კიდევ ერთი მიდი. გეხვეწები, არა რა, ცუდი რაღაცა მიგდო. ვა, არა თო, ახლა შედარებით კაია. კიდე დავაი მიდი. სკინები გვაქვს ახლა, რაც ყველაზე მთავარია. გვიგროდება, მინუსი არ მივდივართ რა. ეს გავყიდოთ მორაში, მინდა მე ზარ ვიცი. მიდი. გეხვეწები, ერთი ხელთათმანი დაგვიგე და არა თო. რამდენი სკინი მაქვს? 220 coin-ის სკინი მაქვს. ცუდი არ არის ფოთაშურის. და შევიდეთ crash-ში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სახალისო მოუდი არის. ოკეი. შევიდეთ აქ რამდენი ბეთით? 10 ჯერ. მიდი. არა, არა, ძმო. აა მე შემდეგ რაუნდზე ხო მიდი რა? ბეთ 10 მიდი. ჯერჯერობით ყველაზე მაღალი გვაქვს, არა. 8 წამში დაიწყება. X 83 აქ ვიღაცას გატანილა, გადავა მან 23 დადო. კაი. 1
ჯერ არაფეთ ხდება, ჯერ არაფეთ ხდება, ჯერ არაფეთ ხდება, ჯერ არაფეთ ხდება და ავიღებ, ავიღებ X2 უკვე მერჩევნია ფაქტობრივად, ჩემი ავიღე და რამდენზეა ესეთო? სად გაფრინდი ხო არ უბერავ? გადავდ ამ სადა ცოტა და X3-ს ავიღებდი, X4-ից დაჟე. ჯერჯერობით პროფიტი ჩემ გარდა არავის არ აუღია რა იყოს ჩემი. X5 გადავობ რა, кайია તો. X7 უკვე დიანა ოჩი გავა. აი ქართულიც არის აგერ ვიღაც. პრივე დიანა, ჩემ პრომოკოდი გამოიყენა და მიიღე ბონუსა ჩუქრად. 11X-ი მეღადავები, რატო გამო 12, რატო გამოვიტანე? ვიღაცა ნახე 12-ით მოიგო 940. საყოლო, ბედი გონია შენ და 24 საათში ყველაზე დიდი არის 2300X. საყოლო. 30X-ი ავიდა, ბიჭო, ხადაო, მე მეღადავებ ეს რაღაც. აი დიანა, მიდი გაიტანეთო, პროფიტი ჯერ არ აუღია დიანას. 45, 40, 47. დიანა, აიღე. დიანა, 65, ბიჭო, 67. რა გავაკეთე? 72 და ვერ აიღო დიანამ და ამ ვიღაცამ აიღო 1700. საყოლო, ძმაო. მიდი ბეთი ხა ჩვენ შევიდეთ აქ. არა, არა. 30 შევალ. არა, 300 არა კაც, 30. დავაი. Go. დიანა 24 შემოვიდა. დამედო გულზე ყველაფერი. ბეთი მიდი. მოგინდა, როგინდა, crash რამდენი თამაშობს ნახეთო. საყოლო, кай მოუდია. საყოლო, ძმაო, ჯიგარი ხარ. ავიდე წეგან ერთი და ეხლა მინდა ფეხებზე იკიდებს ყველაფერს, ყველას და ყველაფერს უფრო სწორად. კიდე მიდი. ეხა უნდა გავყვე რა. არაფეთ კიდე ეგრევე. 5X-ამდე მაინც უნდა გავყვე. მუსიკა კაი დაწაპული აქ ეს. მე 5X-ი რა. 2X-ი ავიდა უკვე. ავიღო 3, ავიღო არა, არა. 5 გეყვეწები, მიდი. 5-ამდე 10. ადი. ადი, ოდნავ გადაცდი ეგ არის. მე ავიღე ძმაო ჩემი, აიგრე 5X 30-ით. აი, გაჩერდა, აი დროს ავიღე რა, რაც ვიცი, ვიცი ძმაო. ეხა შევიდეთ 100-ით. არა, არა, 100-ით არა, ისე 30. მე ჩემი ბიჭი. What? კიდე кай 100-ით არ შევედითო? კიდე 30 შევიდე, დავაი მიდი. ეხა ამჯერადაც 5X მინდა. 5X აღარა, 2X-ზე გაჩერდა. მარ ნახე ბიჭო, 83 და 72 იყოს ზედიზეთო. მედი. ერთ 5-ს გადაცდით მურად რა. 4 იყოს ჯანდაბას და ავიღოთ. 4 და მიმაქ. არ გაჩერდა ქეხოცები, ქეხოცები რა, არ გაჩერდა რა. 4 და მიმაქ ძმაო რა, 4 და მიმაქ 3. ამიღო ბიჭო რა. რამდენზე წავა ეხა? 100-ით შევიდეთ, მოდი. Go, მიდი 100. ჩემ ხელ არავის არ აქვს ძმაო, ბიდი 2X-იც მაწყობს და პროფიტი მაქვს, მიდი. 2X-ი ადი ქეხოცები ეგრევე არ გაჭედო. მიდი გემუდარები რა, გემუდარები რა, მიდი რა. შენ ავედი მე кейჯ ბათლში. ა მომადი ნაკლში. იქ 23-იანი ეს кейჯ ბათლი, 23-იანი არ მინდა, ცოტა უფრო დიდი არ არის. ამ ნერვები მეშლება რა ძმაო რა. ვილსი. აი ვილსი იყოს ძმაო, აგერ ერთით დავატრიალოთ, მიდი. რამე кай ამოაგდე ჩემი ბიჭი. ეს ყველა შეგვილია მგონი უფასო ჩოლობრ ჩეხო თუ არა ამას დაატრიალებ და აი ერთი და 23 ამოვაგდეთ. ამ მეტი ვერ გავხდი აქ ფას, ფორტუნას, მიდი кай. მიდი ხარ ამე кай და მიგდე ზმურად. ციგარია ეს. აქ ახლა ამათი აპგრეიდი მე არ შემულია, ხო? არა. ედოქსი წავედი მე სო кейსებში რა. აქ უნდა ვიპოვე ჩემი თავი და ჩემი кейსი, რომელიც ხო ეს ამოჩემება როგორ ხოლმე ადამიანს. აი გავხდით ეს AWS кейსები, მიდი. 1. გეხოცები. ნუ ეს არ და სკინი ლამაზია რა და ფასი აქვს პოსტა ისეთი. გავხსნათ მოდი ახლა 2, არა, 2 ერთად გავხსნათ, მიდი. 2 ერთად და ჯიგარი ხარ ძმა. ხო არ ღადაო ბიჭო. აი ეს უკვე მესმის. საღო დედას პიცა ვარ, ჯიგარი ხარ. აი რაღაცა ეს რომელიც სეზონ ოფ შტორმი. საღო. აი გარი. დღეს იმენა ვამთავრეთ მაგარი პროფიტით. რამდენი სკინები გვაქვს? 900-ით ხო დავიწყეთ. გავყიდოთ. და ბალანსზე მაქვს 1100 იმენა. ძალიან სერიოზული პროფეტია და მომწონს რა. და ერთით ხომ ამექნება რომ ლინკი რაც არის აღწერაში მითებული, აუცილებლად ყველა გადადით და გაიარეთ რეგისტრაცია და ნუ ვინც გავს საიტებს ხარ დაინტერესებული, შეგიძლია ჩემი პრომოკოდი ისარგავლოთ, უბრალოდ ერთი უფასო кейსი აიღოთ რა. ადრე ხომ 50 ცენტს გაძლევდნენ ბალანსად ბონუს, მაგრამ ეხლა უკვე ერთი უფასო кейს გაძლევენ და იმ кейში რაც ამოგივა, ამოგივა, შეიძლება 50 ცენტი ამოგივა, შეიძლება 5 დოლარი, შეიძლება 10 დოლარი რა. და ეხლა ეს ჩვენი ფული რო ვიანგარიშო დოლარებში. გამოდის 750 დოლარი, იმიტომ რომ ერთი
5-5-ზე უნდა გაყოლა. და მოდი, ბოლოს უკვე, ბოლო ერთი кейსი კიდე გავხსნათ, სადღაც აი აი $50-იანი кейსი. აი წეგან ამან რაღაცა მაწყენინა და ერთს მაინც მივცემ შანს და როგორც ჩანს ეს შანსი არ უნდა მიმეცა, მაგრამ რა გინდა, ცოტა ყელი მტკივა. ოკეი, დავალაიქოთ ვიდეო და გამოვიწროთ აუცილებლად, დაწერთ კომენტარებში როგორ მოგიწონა ჩვენი დღევანდელი თამაში და თვითონ CS:GO Fast-ი და აუცილებლად გამოვიყენეთ ბონუსები, გავწუროთ CS:GO Fast-ი ბოლომდე.